ნუ მოკლედ, რამდენიმე დღის უკან ვიყავი ერთ-ერთ საჯარო სკოლაში, 220 საჯარო სკოლაში, სადაც სტუმრად ვიყავი მიწვეული და დამხვდა უამრავი ჩემი გულშემატკივარი და არა მხოლოდ ჩემი გულშემატკივარი, არამედ აი ამ პროექტის მაფიის მაყურებლების დიდი გულშემატკივრები, ყველას გადმოგცათ მოკითხვა, მაგრამ არ შემიძლია რომ არ ვთქვა, იმიტომ რომ ძალიან მთხოვეს, ესეთი წერილი გამომატანეს მეხუთე კლასელებმა, წერილს სათაურად აქვს წერილი ლაშას, ანანოს და ლენკას, იმიტომ რომ გადმომცეს, რომ ყველა მოთამაშის პატივისცემის მიუხედავად გოგოებს და ლაშას ძალიან გვიყვარხართ როგორც მოთამაშეები, თქვენ გულშემატკივრებთო, ამ ხელა წერილს ქრონომეტრაჟიდან გამომდინარე ვერ წავიკითხებთ, თუმცა მოვიკითხავთ ყველანი აბსოლუტურად მთელი მაფიის მაგი და ლიკა ხვედელიძეს, ლიზი კურატიშვილს და ტასო კვიციას. და მოკითხვა. და მეგობრებო, აუცილებლად ისიც უნდა ვახსენოთ, წერილი მთავრდება G2G, შენც მოგიკითხავს. ძალიან დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც გვიყურებს და გულშემატკივრობს ამ პროექტს. თქვენთვის ვაკეთებთ ამ ყველაფერს და მადლობა დაფასებისთვის. მადლობა.